მაშინ მეგავაიას ხო პირველი? ძველ ბიჭებს გვინდა ფეხზე წამოვდგეთ, გავხდეთ პატრონი ცადამდელოსი. გულსუხარია ისევ ბრუნდება შავი ფერები საქართველოსი. სადაც მინდა, რასაც მინდა ვიზავ. დაწითელზე როცა მინდა გავალ. მე ამათზე გაცილებით წინ ვარ. იზორია ზმის მაგარი ძმავა. ჩემს გვერდით ვეღარ ისუნთქებს. ვინც არიფი და კრისა. ვოზდუხი ოფში არ არის, ვოზდუხი ჩემი ძმისა. ნო. მიდი დიტრი. პოლიცია ახლა ჩვენ გვცემს თაყვანს. კარგად ვიცი რომ ჩვენი დრო მოდის. 12-მდე მოგვიტანენ თავანს, პირველამდე მოგვიხდიან ბოდიშს. აწი ცოდვას ვეღარავინ მომკითხავს, ეს მთავრობა რატო შეიყვარეო? 8 წელია რაც ჩვენი დრო მოვიდა, ცხვირს ახოცი დამისველე მთვარეო. პატრული ვერ გამაჩერებს. ისე ვივლი როგორც მაწყობს. მე ხომ კომბლეს მეძახიან, ფორმას ხვდი და ჭერში ვაწყობ. ჩვენი დრო მოდის როგორც გავიგე, გაიძარცვება ბევრი მანქანა. ახლა წუროსთან უნდა ავიდე. ერე იქნება მაგი მანქანა. აქ ევროპულად არ გვინდა ყოფნა, ჩვენთან ისედაც კარგი დარია. სააკაშვილში არის დემონი, ბიზოში უფრო ესკობარია. ქვეყნის კონტროლი რომ გვაბარია, ჩვენი საძმოსთვის დიდი ბიძგია. სუფთად ვაკეთებ საქმეებს ყველას, ატასაზე დგას ვოლსკი ვიძია. აუ, ჩვენ არ გაგვებუტეთ, როგორ გაგვებუტეთ რა. უჯე, არ გაგვებუტება შანსი არ არის. ქოცებს ნუ ებძვით, ნუ უქმნით პანიკას, დაწყნარად იყოს ყველა პარტია. აქეთ ჯიბეში რკინა მიდევს და იქეთ ჯიბეში დემოკრატია. იქ სადაც ადრე პატრული იდგა, ბაბოჩკა დანი დგას ანგელოზი. ახალ პრობლემებს უხნით სამშობლოს, ძველი ბიჭები საქართველოსი. მინისტრის მობა რაღაც პუნქტში მართლა კაია, ოტაკაია, დოია, ვარაფსკაია. ბაზარი არ არის. ბოლოს როგორ რა იგა? გოლი.